ჩვენ, ანუ თანამედროვე ადამიანები, დიდად არ ვფიქრობთ საჭმლის მოპოვებაზე, ისე როგორც ადრე ფიქრობდა ადამიანი, უბრალოდ გავალთ მაღაზიაში, სუპერმარკეტში და მარტივად ვყიდულობთ იმ საჭმელს, რაც გჭირდება. მაგრამ, რა თქმა უნდა, ასე არ იყო და საინტერესო არის შევხედოთ იმას, თუ რამდენად ლიმიტირებული იყო ადამიანი თავის შესაძლებლობებში იმის მიხედვით, თუ რა რაოდენობით საჭმელს მოიპოვებდა, ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, რაღაც განსაზღვრულ ფართობზე მიწის რა რაოდენობით კალორიის მოპოვება შეეძლო. მოდი დავაკვირდეთ რამდენიმე სხვადასხვა ვერსიას ამის, ანუ ნელ-ნელა განვითარდა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი და თავიდან აი აქ როგორც ხედავთ მარცხნივ ყავდა მონადირე შემგროვებლები, უბრალოდ მშს დავწერ, მონადირე შემგროვებლები და მოდი ეს იყოს პირველი ყველაზე დაბალი დონე, ასე ვთქვათ, საჭმლის მოპოვების მონადირე შემგროვებლობა, მონადირეობა, შემგროვებლობა. და იდეა რა არის აქ, ხადია, ვიცით ხო, რომ უბრალოდ ეს ადამიანები დადიან აგეთიქით, ეძებენ რამეს, რომ მოკლან, ან უბრალოდ შეჭამ. მაგალითად, ინადირონ ცხოველზე, ეს კონკრეტული ეს ადამიანები ამ ფოტოზე, მე მგონი, კურდღლებზე ნადირობენ. და ასევე შემგროვებლობას ეწევიან, რაც ნიშნავს, რომ შეიძლება სადმე მიაგნონ ნაყოფს, მაგალითად რაღაც ხეს ან ბუჩქს, სადაც იქნება რამე ხილი ან კენკრა, ასე შემდეგ, და ასე მოიპოვებენ საკვებს. და რა თქმა უნდა, ზუსტი შეფასება ვერ გვექნება, მაგრამ გარკვეული შეფასებებით შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, თუ რა რაოდენობით მოიპოვებდნენ კალორიას კვადრატულ კილომეტრზე. ესე იგი, საზომი რაც გვექნება, იქნება კალორია, ოღონდ თან მოდი დავწეროთ ასე დამაბნეველი რომ არ იყოს, კილოკალორია კვადრატულ კილომეტრზე, ან კილომეტრ კვადრატზე დღეში. ესე იგი, კილოკალორია კვადრატულ კილომეტრზე დღეში და დღევანდელი შეფასებებით საშუალოდ ეს უნდა ყოფილიყო დაახლოებით 200, ანუ 200 კილოკალორია კვადრატულ კილომეტრზე დღეში. ნუ ყოველჯერზე არ მივწერ ერთეულს. და მოდი ასევე რაღაც დაშვება ვნახოთ იმის, თუ რა რაოდენობით კალორია სჭირდება ადამიანს, საშუალო ზრდასრულ ადამიანს, იმისთვის რომ არ იყოს მშიერი, ანუ ცხოვრობდეს ნორმალურად და დანაკლისი არ ქონდეს საკვების. და ნუ თქვათ სიმარტივისთვის, ახლა რა თქმა უნდა ზუსტი რიცხვი არ იქნება ლამაზი და ჩვენ სიმარტივისთვის ავიღოთ 2000 კილოკალორია. თან ანუ ისე ხაზი გაუსვათ იმას, რომ აზრობრივი ექსპერიმენტია ეს, რაღაც აბსოლუტურად ზუსტ ექსპერიმენტს არ ვატარებთ ახლა დღეში. ესე იგი, დღეში ამდენი კილოკალორია გინდა მიიღო იმისთვის, რომ უბრალოდ დანაყრებული იყო და ნორმალურად იცხოვრო. და საინტერესო არის მაინც, მოდი ვიტყვი კილოკალორიას, რატომ წერ რეალურად კალორიას და კილოკალორიას რომ ვიძახით, ინგლისურად წერენ ხოლმე კალორია დიდია სოთი, ესე იგი calories, ხო, ან უბრალოდ კალორიას დავწერ, ანუ ერთი დიდია სოთი ერთი კალორია ტოლი არის 1000 კალორიის პატარა სოთი. და განსხვავება ისა, რომ როცა ჩვენ ვსაუბრობთ კალორიებზე, რამდენი კალორია მივიღეთ დღის განმავლობაში და ვამბობთ რაღაც 1000 რაღაცა ან ასე შემდეგ, სინამდვილეში ვსაუბრობთ აი ამ დიდი ასოთი დაწერილ კალორიაზე და გულისხმობთ კილოკალორიას. და პატარა ასოთი დაწერილი კალორია არის უფრო ქიმიაში ან ფიზიკაში შეგვიძლია შევხედოთ ამას, როგორც საჭირო ენერგია იმისთვის, რომ 1 გრამი წყალი 1 გრადუსით გავათბოთ, რა ენერგია უნდა ჩავდოთ. მაგდენია 1 კალორია. და ჩვენ ვსაუბრობთ, როცა 1 კალორიას ვამბობთ, ან დიდი ასოთი, ან 1 კილოკალორიას როცა ვამბობთ, უბრალოდ 1000 ასეთ კალორიაზე ვსაუბრობთ. აი, ეგ რადგან გავაკვირდეთ, ახლა მიუბრუნდეთ. ესე იგი, რადგან ვამბობთ, რომ დაახლოებით 2000 კილოკალორია გვინდა დღეში და აქ ვამბობთ, რომ კვადრატულ კილომეტრზე მოვიპოვებთ 200, ესე იგი, გამოდის, რომ ასე შეგვეძლება შევინახოთ, ასე ვთქვათ, ერთი ადამიანი, უფრო სწორედ 0.1 ადამიანი. ანუ იმისთვის, რომ საფუძვლიანად დანაყრდეს ადამიანი დღის განმავლობაში, მოუწევს, რომ დაახლოებით 10 კვადრატული კილომეტრი დაფაროს. და რა თქმა უნდა, ახლა აქ ისე ეს არის ძალიან ძალიან ზედაპირული შეფასება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, ზუსტად სათხარ დედამიწაზე როგორი არის მიწა, რა ცხოველები ბინადრობენ წყალთან ახლოს ხარ თუ არა, რა პერიოდი არის წლის, ასე შემდეგ. ასე რომ უბრალოდ ძალიან ზოგადი შეფასება არის, რასაც ვაკეთებთ. და თუ თქვათ ოჯახი გყავს დასაპურებელი, მაშინ ანუ გაითვალისწინეთ ისევ, რომ 1 კვადრატული კილომეტრი
ნონთელ ერთ ადამიანს რომ ინახავს ამ 200 კალორით, არნიშნავს რომ მეორე ადამიანიც შეიძლება ამ ერთ კვადრატულ კილომეტრზე შეინახოს იგივე რაოდენობამ, ხო? ანუ აქ იგულისხმება რომ ერთ კვადრატულ კილომეტრზე დღეში მოიპოვება ამდენ კალორიას, ერთ ადამიანს ყოფნის ეგ არც კი სიმდულში ერთი ადამიანის რაღაც დღის 0.1 ნორმაა. ასე რომ თქვა ოჯახით უკავს დასაპურებელი შეიძლება 30-40 კვადრატული კილომეტრი იყოს საჭირო. ნუ ძალიან ზოგადი შეფასებებით. ახლა გადავიდეთ მომდევნო განვითარებაზე, ასე ვთქვათ, საკვების მოპოვების და ამას უწოდოთ, ესე იგი ეს არის მეორე, პასტორალური. უებს ვერ წერ კარგად, როცა სწრაფად წერ. ესე იგი მეორე არის პასტორალური. და აქ იდეა რა არის? რომ ადამიანმა დაინახა, რომ პრინციპში ახლა აი ბევრი ისეთი რაღაც მოდის ბალახეული და ასე შემდეგ, რასაც მე ვერ ვჭამ, მაგრამ რაღაც ცხოველები ჭამენ, ანუ რაღაც ცხოველებისთვის ეს გამოსადეგი არის კალორიულად და შემდეგ ეს ცხოველები ჩემთვის არის უკვე კალორიის მომწოდებელი, ხო? ასე რომ მოიშვინაურა ადამიანმა ცხოველები და დაიწყო ამ ცხოველების კვება და შემდეგ ამ ცხოველებისგან მიიღება ან ხორცის, ან რძის, ასევე სხვა სარგებელიც არის, რა თქმა უნდა, მაგალითად მატყლი და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ კალორიაზე და საკვებზე ვსაუბრობთ. და მოდი დაუშვათ, რომ ასეთმა ცვლილებამ გამოიწვია 10-ჯერ გაზრდა ერთეული ფართობიდან მიღებული კალორიული რაოდენობის და თქვაც, ესე იგი, რადგან 10-ჯერ გაიზარდა, ეს იქნება 2000 კილოკალორია კვადრატულ კილომეტრზე, რაც ნიშნავს, რომ უკვე კვადრატული კილომეტრი ასე ინახავს ერთ ადამიანს, ანუ ერთი ადამიანისთვის საკმარისი კალორია არსებობს, შეიძლება მოიპოვებოდეს ამ ხელა ტერიტორიაზე. ესე იგი უკვე საგრძნობი პროგრესი არის, ხო? ამის შემდეგ რამდენიმე ტიპის მეურნეობას გადავახტები და გადავალ, იმიტომ რომ ბევრ რაღაცაზეა დამოკიდებული, რა იარაღებს იყენებ, ასე შემდეგ. ცოტა ნახტომი გავაკეთოთ, ძალიან დიდიც არა. და გადავიდეთ მესამე ტიპის მეურნეობაზე, რომელსაც უწოდებთ ტრადიციულს. ტრადიციული, ესე იგი, ტრადიციული არის ორივე რაც აქ გვაქვს, ანუ ესეც ტრადიციულია და ესეც ტრადიციულია. და ტრადიციული მეურნეობის იდეა რა არის? რომ მართალია არ გვაქვს, ანუ თლა თანამედროვე არა, არ გვაქვს გარკვეული იარაღები, არ გვაქვს მაგალითად მანქანები, რომელიც შეასრულებს ჩვენ სამუშაოს, იარაღები ნაკლებად დახვეწილია, არ არის გენმოდიფიცირება, მაგრამ მაინც საკმარისად დიდი ნაბიჯი არის გადადგმული წინ, იმიტომ რომ ცხოველები ასრულებენ დიდ ნაწილს ჩვენი სამუშაოსი, არის ირიგაცია, ტრადიციულ მეურნეობას გულისხმობდა მიწათმოქმედებას, ასევე გარკვეული კონტროლი, თუმცა ძალიან ეფექტურადაც პრინციპში ალბათ არა პესტიციდების, ან თანამედროვე დონეზე ნამდვილად არა, რაღაც ფორმით სასუქიც, მაგრამ ეგეც დაბალ განვითარებული, მაგრამ მაინც რაღაც იარაღები არსებობს უკეთესი მეურნეობისა და მიწათმოქმედებისთვის. და ამიტომ შეგვიძლია გავაკეთოთ ესეთი დაშვება, რომ თქვათ 100-ჯერ უფრო ეფექტური არის ეს. ესე იგი, გადავდივართ 200,000-ზე უკვე. ესე იგი, 200,000 კალორია ბრჭყალებში მოდის კვადრატულ კილომეტრზე, რაც ნიშნავს, რომ ახლა შეგვიძლია 100 ადამიანი შევინახოთ კვადრატულ კილომეტრზე. ისევ, ეს არის ძალიან ესეთი ბუნდოვანი ან ზერელე დაშვება, მაგრამ ჩვენ მაინც ზოგად შეფასებას ვცდილობთ. შეიძლება არც გყავდეს 100 ადამიანი შესანახი საერთოდ, ან შეიძლება პირიქით იყო კვადრატულ კილომეტრზე, მაგრამ მთლიანი ეგ მიწა არ იყოს ისეთი, რომ შეეძლოს, ანუ რომელზეც შეიძლება მიწათმოქმედება, ანუ მთელ ერთ კვადრატულ კილომეტრზე, ხო? ან შეიძლება მაგ კვადრატულ კილომეტრზე ძველად, როცა რაღაც კარგი პირობები შექმენი და რაღაც ოჯახს ან რამდენიმე სხვა ადამიანსაც არჩენ, ვიღაცებმა გაიგონ რომ კარგი ტერიტორია და გადმოსახლდნენ და შემდეგ უბრალოდ რაოდენობა იმდენად გაიზარდოს რომ აღარ იყოს საკმარისი ეგ მიწა. ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ ეს რაოდენობა სინამდვილეში არის ზღვარი. ერთგვარი ზედა ზღვარი არის თუ რისი შენახვა შეუძლია გარკვეული რაოდენობის მიწას. და რა თქმა უნდა არ არის მიწა ერთადერთი ფაქტორი. ანუ ასევე არის რამდენად განვითარებული ხარ ტექნოლოგიურად, ხო? ანუ რა იარაღებს იყენებ, მოშინაურებული თუ ყავს ცხოველი, როგორ მიწაზე ხარ, ეგეც მნიშვნელოვანია, ირიგაცია თუ გაქვს, ასე შემდეგ. და აქედან უკვე გადავდივართ მეოთხეზე. მეოთხე დონეზე. ეს არის თანამედროვე. თანამედროვე. და თანამედროვის მაგალითი გვაქვს აი აქეც, როცა აქ მაგალითად გვაქვს კომბაინი, რომელიც აკეთებს ადამიანის სამუშაოსთან ბევრი სხვადასხვა ადამიანის ბევრი სხვადასხვანაირ სამუშაოს ერთად და აქ ძალიან საინტერესო მომენტი არის ის, რომ ერთ ადამიანს შეუძლია გაცილებით უფრო მეტი შრომა ჩადოს ამ მანქანების ხარჯზე,
ვიდრე აქამდე შეძლებდა ამას რამდენიმე ადამიანი. ანუ პროდუქტიულობა იზრდება შრომის. და ასევე თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ თანამედროვეობაში უკეთესი ცოდნა გვაქვს ზოგადად მიწათმოქმედების და ტექნიკები გვაქვს უკეთესი და ქიმიაშიც უკეთესი ვართ და ასევე გვაქვს ტექნოლოგია გაცილებით უკეთესი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თვითონ მიწის პროდუქტიულობაც იზრდება. ამ ცნებებს კიდევ შევეხებით. ასე რომ შეგვიძლია გავაკეთოთ ასეთი დაშვება, რომ ვთქვათ, კიდევ 10 ჯერ მოიმატა ამ ფაქტორმა, ანუ ესე იგი კიდევ გაიზარდა მოპოვება ერთეულ მიწაზე, ესე იგი სადღაც 2 მილიონზე ვართ, ხო? რაც ნიშნავს, რომ დაახლოებით 1000 ადამიანი შეიძლება შეინახო, ცოტა კარგად შეიძლება და ამის გაკეთება, მაგრამ არა უშავს, რაღაცა ესე ვიზამა. ესე. და ისევ მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს არის ზედა ზღვარი ერთგვარი, ხო? ნუ ზუსტი შეფასება არა, მაგრამ ზედა ზღვარი არის იმისთვის, რომ ვინც ამ, ანუ ის ადამიანები, ვინც იცხოვრობენ ამ მიწაზე, წესიერად ცხოვრობდნენ. ანუ არ იყვნენ მშიერი, არ ქონდათ დანაკლისი საჭმლის. ან შეიძლება რასაც ქვია მშიერი არიყო, ანუ უბედური არიყო თლად, მაგრამ მაინც საკმარის საკვებს ვერ იღებდნენ და მაგალითად ბავშვი ვერ იზრდებოდეს ბოლომდე ისე ჯანსაღად და ჯანმრთელად, როგორც შეიძლება იზრდებოდეს, როცა წესიერი ყובה იქნება, ხო? და აი რომ შევადაროთ, აი ცოტა იდეა რომ მოგცეთ იმის, რამდენად, ანუ რას ნიშნავს ეს ზედა ზღვარი. აი მაგალითისთვის საქართველოს რომ ავიღოთ, ესე იგი საქართველოს თუ ავიღებთ, დაახლოებით სიმჭიდროვე მოსახლეობის არის 50 ადამიანი კვადრატულ კილომეტრზე. Ну, დაახლოებით ვამბობ, რა თქმა უნდა, ძალიან რაღაც 1 და 2 შეიძლება განსხვავდებოდეს, მაგრამ ბოლო მონაცემებით დაახლოებით ამდენი. ახლა თუ ავიღებთ მაგალითად უფრო მჭიდროდ დასახლებულ ქვეყანას, მაგალითად ინდოეთს. ინდოეთის შემთხვევაში სადღაც 400 თან ვართ. 400 ადამიანი კვადრატულ კილომეტრზე. და თუ ავიღებთ ერთ-ერთ ყველაზე მჭიდროდ დასახლებულ ქვეყანას და სავარაუდოდ დიდ ქვეყნებს თუ განვიხილავთ, ყველაზე მჭიდროდ დასახლებულია. უბრალოდ არსებობს, ну, რა თქმა უნდა, ჯუჯა სახელმწიფოები, სადაც შეიძლება სიმჭიდროვე უფრო მეტი იყოს. ბანგლადეშს თუ ავიღებთ, ესე იგი ბანგლადეში ავიღოთ. ბანგლადეში. აქ აღმოჩნდება, რომ მიახლოებით 1200 თან არის უკვე 1200 ადამიანი კვადრატულ კილომეტრზე. რაც თუ დაუკვირდებით, გაცდენილი არის ამ ჩვენს ცოტა ზერეგლეთ შეფასებულ ზედა ზღვარს, მაგრამ დიდად არ ვცდებით, იმიტომ რომ ეს რაოდენობა, ეს სიმჭიდროვე მოსახლეობის პრობლემას წარმოადგენს. ანუ ბანგლადეშში ცნობილია, რომ არის შიმშილის პრობლემა და არის არა უბრალოდ შიმშილის პრობლემა, არის რაღაც პროცენტი ბავშვების, რა თქმა უნდა, ეს იკლებს დროთა განმავლობაში საბედნიეროდ, მაგრამ არის რაღაც პროცენტი ბავშვების, რომლებიც ვერ ყალიბდება სრულფასოვან ადამიანად, იმიტომ რომ საკმარისი საკვები არ გააჩნია. ასე რომ სერიოზული პრობლემა შეიძლება გახდეს ზოგიერთი ქვეყნისთვის ძალიან მჭიდრო დასახლება და თუ ზოგადად ადამიანების რაოდენობა იმატა და იმატა, მაგრამ ტექნოლოგიურად რაღაც გადაწყვეტა ვერ მოხერხდა, რაღაცნაირად შეიძლება რომ სხვა ქვეყნებმაც, ასე ვთქვათ, მიარტყან ამ კედელს, რომელიც უკვე ერთგვარ ზედა ზღვარს წარმოადგენს იმის თუ დღევანდელი შესაძლებლობებით რა შეუძლია ერთეულ ფართობს მიწის რომ მოქცეს, ანუ რა კალორიულად რამდენად შეიძლება რომ დააკმაყოფილოს მოსახლეობა. და ერთი რაღაცაც ამ ვიდეოში, რასაც მინდა რომ მივაქციოთ ყურადღება და კიდევ შევეხებით. ისევ არის ესეთი რამ, ანუ ორ რამეზე, ორ განზომილებაზე მინდა ვიფიქროთ აქ. და მომდევნო ვიდეოში, მოდი ცოტა მარცხნივ ვიზამ პრინციპში, ადგილს დავიტოვებ. ესე იგი, ორ განზომილებაზე მინდა ვიფიქროთ, რაც მომდევნო ვიდეოში შევეხებით კიდევ. ეს არის მიწის პროდუქტიულობა. პროდუქტიულობა. და შრომის პროდუქტიულობა. პროდუქტიულობა. რაც რას ნიშნავს? აი თუ განვიხილოთ მაგალითად მომთაბარე ადამიანებს, რომლებიც როგორც თქვი მონადირე შემგროვებლები იყვნენ, მაშინ მიწის პროდუქტიულობა ძალიან დაბალია, ხო, თქვათ სადღაც აქ ვართ. მიზეზი არის ის, რომ უბრალოდ, ну, ნახეთ რაცა, ხო, მიზეზი რიცხვებში, ანუ კვადრატულ კილომეტრზე ძალიან პოტენციურად ძალიან ცოტა საჭმელია, მარტივად რომ ვთქვათ. და ასევე ტექნოლოგიურად არ არის განვითარებული, თვითონ უწევს შრომა ჩადოს, ძალიან ბევრ შრომა სდებს იმისთვის, რომ დღიური ნორმა მიიღოს, შესაბამისად შრომის პროდუქტიულობაც დაბალია, ანუ გრაფიკზე ვართ სადღაც აქ. და რაც უფრო ვითარდება ადამიანის ტექნოლოგია, მაგალითად ცხოველს მოიშინაურებ, გეხმარებიან თქვათ ხარები, შენ თვითონ ნაკლები შრომა გიწევს, მაგრამ იგივე შედეგს იღებ, ანუ საკუთარი თვითონ ადამიანის შრომა არის ნაკლები, იარაღებს იმუშავებ, რომლებიც უფრო მარტივად გეხმარებიან თქვათ მიწის დამუშავებაში, საირიგაციო სისტემას ქმნი და შენ არ გიწევს რომ მორწყა რაღაცები,
ეს ზრდის შრომის პროდუქტიულობას. და მეორე მხრივ, მიწის პროდუქტიულობას ზრდის უკვე ცვლილება მეურნეობის ტიპის. ანუ ნაცვლად ვთქვათ, მომთაბარეობის იწყებ მიწათმოქმედებას, ან ჯერ პასტორალურზე გადადიხარ, შემდეგ ტრადიციულზე, ნუ ცივილიზაციაზე ლაპარაკი, ხო? შემდეგ თანამედროვეზე, ანუ რაც უფრო წინ მიდიხარ დადგამნაბიც, მით უფრო ეფექტური ხდება თვითონ მიწის ნაკვეთი, იმიტომ რომ შენი ტექნოლოგიური განვითარება და ცოდნა იზრდება. და მაგალითად თანამედროვეს თუ განვიხილავთ, სადღაც აი აქ ვართ, ხო? ნუ რა თქმა უნდა, ამ გრაფიკზე არაფერი არ გადაგვიზომავს, მაგრამ იდეა მინდა უბრალოდ შემოგთავაზოთ, რომ რაც უფრო ვითარდება შენი ტექნოლოგია და რაც უფრო ვითარდება შენი ცოდნა და თვითონ ტიპი მეურნეობის, მიწის პროდუქტიულობაც იზრდება, ანუ ერთეულ მიწაზე რამდენი კალორია შეგიძლია რომ მოიწიო, ასე ვთქვათ, და შრომის პროდუქტიულობაც იზრდება, ანუ ერთეულმა ადამიანმა, ანუ ერთმა ადამიანმა რა შრომა უნდა ჩადოს და ნუ ძველად უფრო მეტ შრომას დებდა საშუალოდ ადამიანი ვიდრე დღეს. და რა თქმა უნდა, ამ ზრდის დამსახურებით უფრო და უფრო ნაკლები ადამიანი ხდება საერთოდ საჭირო, რომ ჩაერთოს მეურნეობაში, მეურნეობა როგორც საქმიანობა რომ ავიღოთ, იმისთვის რომ ზოგადად მოსახლეობა იყოს, ან ცხოვრობდეს კარგად და ქონდეს საკმარისი საკვები.